მოხდვარ. ამ წუთებში მთავრობის ხდომა იწყება პირდაპირ ეთერში ვხვდავთ პრემიერ-მინისტრს. კოლეგებო, პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა ვისაუბრო საკადრო გადაწყვეტილებებზე, რომლებიც იქნა მიღებული, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრად დანიშნა ბატონი მიხეილ სარჯულაძე, რომელსაც წარდგენა ნამდვილად არ ჩერდება. დიდი ხანია ეს არის ჩვენი პოლიტიკური გუნდის ძალიან ღირსეული წევრი, ღირსეული პროფესიონალი, შეიძლება კეთილსინდისიერი ადამიანი და ბატონ მიხეილს კიდევ ერთხელ მინდა სხდომაზეც წარმატებები უსურვო. გელოცავთ ბატონ მიხეილ. ასევე კიდევ ერთხელ გაგესტნობთ გადაწყვეტილებას იმის თაობაზე, რომ მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელად დაინიშნა ბატონი ლევან ჟორჟოლიანი, რომელიც გახდათ წლების მანძილზე თბილისის საკრებულოს წევრი, იურიდიული კომისიის თავმჯდომარე, არის ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე იურისტი. მინდა ბატონებასაც უსურვო წარმატებები თავის თანამდებობაზე. ბატონი ნიგატ ყემალაძე დაინიშნა მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელად. ბატონი ნიგა არის ძალიან კვალიფიციური ადამიანი, აქვს მაღალი კვალიფიკაცია. ძალიან მნიშვნელოვანია, არ ერთხელ ჰქონდა მე საუბარი, მათ შორის საპარლამენტო გამოსვლის დროს, იმ სამუშაოების ხარისხი, რომლებიც ხორციელდება რეგიონებში, მომსახურების ხარისხი და ამ კუთხით განსაკუთრებული ყურადღება მართებს დეპარტამენტს და დარწმუნებულია, რომ ბატონი ნიკა იქნება საუკეთესო ხელმძღვანელი ამ დეპარტამენტის. ბატონი ზურა ბაბაშიძე მან თავად მიიღო გადაწყვეტილება მისი თანამდებობის დატოვების თაობაზე. ეს მოგეხსენება წლების მანძილზე იყო პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში. მაცილიძაძე მეტი ხნის განმავლობაში ის ემსახურებოდა ამ საქმეს. ძალიან დიდი წარმატები, ძალიან სერიოზული მიღწევები ჰქონდა ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით, მისი ძალისხმევით, მისი მონაწილეობით, ჩართულობით და მას მინდა მადლობა გადაუხადო მრავალწლიანი სამსახურისთვის სახელმწიფოს წინაშე. და მინდა მას წარმატებები უსურვო უკვე ახალ თანამდებობაზე. ბატონი ზურა ბაბაშიძე დაიკავეს პრემიერ-მინისტრის მრჩევლის თანამდებობას. მადლობა მინდა უთხრა მას იმისათვის, რომ დათანხმდა ჩემ შემოთავაზებას ამასთან დაკავშირებით. წარმატებები ბატონო ზურა. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის სპეციალურ წარმომადგენელს რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში, ამ თანამდებობას დაიკავებს ბატონი გიორგი ქაჯაია, რომელიც წლების მანძილზე იყო შვეიცარიის კონფედერაციის საელჩოში საქართველოს ინტერესების სექციის ხელმძღვანელი. დღეიდან ის იქნება უკვე პრემიერ-მინისტრის სპეციალურმომადგენელი რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში. წარმატებებს უსურვებ ბატონ გიორგის. ასეთი იყო საკადრო გადაწყვეტილებები. კიდევ ერთი თემა, რომელსაც მინდა შევეხო, ეს არის ყოფილი იუსტიციის მინისტრის და გენპროკურორის ვიზიტები ბრიუსელსა და ბერლინში. რასთან დაკავშირებითაც მთავრობამ გაავრცელა უკვე ოფიციალური განცხადებები და ასე მადლობა მინდა გადაუხადო საგარეო საქმეთა მინისტრ ბატონ ილია დარჩაშვილს იმისათვის, რომ მან გამართა შეხვედრები როგორც ევროკავშირის საელჩოსთან, ასევე გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის საელჩოსთან საქართველოში. ჩვენ შემაშფოთებელია, ბუნებრივია, ეს ვიზიტები და კიდევ ერთხელ მინდა ამასთან დაკავშირებით ჩემი პირადი პოზიცია გამოხატო. ყველამ ვიცით, ვინ არის, ვინ იყო ზურაბ ბადიაშვილი. ეს ხო რეპრესული რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი ავტორი, შემოქმედი, ამ რეჟიმის ერთ-ერთი ლიდერი. ძალიან ბევრი ადამიანის, კიდევ ერთხელ გაიმეორებ, სიცოცხლე, ჯანმრთელობა, კეთილდღეობა შეიწირა იმ რეჟიმმა. საუბარია 10,000-ობით ადამიანზე. და გარდა ამისა, ზურაბ ბადიაშვილი არის მშავდებული რამდენიმე კონკრეტულ საქმეზე და დამატებით ის არის ბრალდებული ორ საქმეზე. ეს არის ძალიან მძიმე დანაშაულები. ეს არის მაგალითად ერთ-ერთი კომერციული ობიექტი, ღვინის ქარხნის მიტაცების უკანონო ჩამორთმების საქმე, ხო? და მეთანხმებით ეს არ არის მარტივი დანაშაული. ეს არის ერთ-ერთი ტელეკომპანიის იბერიას ხელში ჩაგდების საქმე, მედიის წინააღმდეგ მიმართული უმძიმესი დანაშაული. ეს არის კობა დავითაშვილის გატაცების და მასზე სასტიკი ძალადობის საქმე, რაში პირდაპირ იყო ჩართული ზურა ბადეიშვილი. ეს არის პატიმრების სამების საქმე, რომელზეც მას აქვს შეფარდებული მშავრი, და ეს არის ქართული ბანკის გაკუთრების საქმე. უმძიმეს დანაშაულებზეა საუბარი და ასეთი ადამიანი, როცა სარგებლობს თავისუფალი მიმოსვლით ევროკავშირში, ეს არის რა თქმა უნდა ღრმად შემაშფოთებელი თითეული ჩვენგანისთვის. ასევე ბრალი აქვს აღანებული ზურა ბადეიშვილს 7 ნოემბრის ძალადობის საქმეზე და ბუდარობაქიძის მკვლელობის დანაშაულის დაფარვის საქმეზე.
ეს არის კონკრეტული უმძიმესი დანაშაულები, რადგანაც ასეთ მძიმე დანაშაულებში ბრალდებული მშარდებული პირი თავისუფლად გადაადგილდება ევროპაში უკრაინული დელეგაციის შემადგენლობაში, ეს არის რა თქმა უნდა შემაშფოთებელი და არ შეიძლება ეს ფაქტი ჩვენ დაგვეტოვებინა რეაგირების გარეშე და კიდევ ერთხელ ხაზს გავსვამ იმას, რაც მითითებული იყო მთავრობის განცხადებაში, რომ ასეთი ფაქტები ძირს უთხრის ქართული საზოგადოების აღქმას იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპული ბიუროკრატია არის ფასეულობების ერთგული, ისეთი ფასეულობების, როგორც არის პირველ რიგში სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი. გარდა ამისა, არის სხვა შემთხვევებიც, როდესაც დამნაშავეები ძებნილები თავისუფლად გადაადგილდებიან ევროკავშირის ფარგლებში და მათ შორის ეს ადამიანები დღესაც არიან ეჭვმიტანილი კონკრეტულ ქმედებებში, რომლებიც არის უკვე ევროკავშირის მოქალაქეების წინააღმდეგ მიმართული. არის უმძიმესი დანაშაულების შემთხვევა, როგორც არის კოლცენტრების საქმე და ეს შემდეგ, ხო, ყველა მიცის, რაზეც მაქვს საუბარი. ასევე რაც შეეხება უკრაინას, ამასთან დაკავშირებითაც გავრცელდა ჩვენი განცხადება. მე კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა იმას, რომ ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საერთოდ ვიკავებით თავს კონკრეტული განცხადების გაკეთებასთან. უკრაინა არის ომის მდგომარეობაში და ეს ხო რა თქმა უნდა ამის მთავარი მიზეზი და ჩვენ გავაგრძელებთ ყველა შემთხვევაში რა თქმა უნდა იმ რეჟიმში მოქმედებას, რასაც ჩვენ უწოდებთ ცალხრივი მეგობრობის რეჟიმს. იმიტომ რომ ჩვენ პატივს ვცემთ რა თქმა უნდა უკრაინელ ხალხს, უკრაინის სახელმწიფოს და იმ ისტორიულ მეგობრობას, რომელიც არის ჩამოყალიბებული ჩვენს ქვეყნებსა და ჩვენს ხალხებს შორის. თუმცა რეაგირება გარკვეულ მოვლენებზე არის ამ შემთხვევაშიც აუცილებელი. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სოლიდარობა უკრაინის მიმართ არის ურყევი. ეს გამოხატული არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ ეს გამოხატულია კონკრეტული საქმეებით, როგორც არის იგივე, მათ შორის 600-ზე მეტი შესაბამისი გადაწყვეტილების აქტის მხარდაჭერა, რომელიც შემუშავდა საერთაშორისო პლატფორმებზე. ეს არის ჰუმანიტარული დახმარება, რომელსაც ჩვენ დღემდე ფართო მასშტაბით უწევთ უკრაინელ ხალხს. ამ ფონზე ხდება რა? შეგახსენებთ ფაქტებს. თავის დროზე 2022 წლის 1 მარტს, რამდენიმე დღეში უკრაინაში ომის დაწყებიდან, უკრაინის ხელისუფლებამ საქართველოდან გაიწვია უკრაინის ელჩი, რაც ხო უმძიმესი და აბსოლუტურად გაუგებარი ფაქტი. მე შეგახსენებთ, რომ მაგალითად მიზეზები იყო ორი დასახელებული. ეს იყო სანქციების არ დაწესება და ეს იყო მებრძოლი მოხალისეების არ გაგზავნა უკრაინაში. მე შეგახსენებთ, რომ არაერთ ქვეყანაში აღარ დავასახლება ახლა ქვეყნებს გასაგები მიზეზების გამო. დღემდე არიან მოქმედი ბალჩები, რომელსაც პირად უფრო ასე ვთქვათ განსხვავებული, სრულიად განსხვავებული ვითხოდი პოზიცია ეკავათ უკრაინის ომთან დაკავშირებით. იქ წლების მანძილზე არ ხდებოდა ელჩების გაწვევა, აბსოლუტურად გაუგებარი იყო, ხო? მითუმეტეს ეს ხევანდელი გადმოსახედიდან ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ სრულიად გაუგებარი იყო ეს გადაწყვეტილება, რომელიც თავის დროზე მიიღო უკრაინის ხელისუფლებამ. ასევე შეგახსენებთ, რომ შარშან სამივლის უკრაინის ტერიტორია დაატოვებინეს ჩვენს ელჩს. ეს იყო ის ელჩი, ეს არის ის ელჩი, რომელსაც კევი არ დაუტოვებია პირველივე დღეებიდან, როცა დაიწყო ომი. მას შეგახსენებთ, რომ არაერთმა დიპლომატმა, მათ შორის ევროპული ქვეყნების დიპლომატებმა, ამერიკულმა დიპლომატებმა დატოვეს კიევი, უსაფრთხოების მასშტაბიდან გამომდინარე, რაც გასაგებია, მაგრამ შეგახსენოთ, რომ საქართველოს ელჩმა პირველივე დღეებიდან პრინციპულად არ დატოვა კიევი და იმ დღეებიდან მოყოლებული უწყვეტად ეს იმყოფებოდა უკრაინაში და მათ შორის დახმარებას უწევდა უკრაინელებს, იქნებოდა ეს ჰუმანიტარული საკითხები და პოლიტიკური საკითხები, მთლიანად იყო ჩართული ამ საკითხების მოგვარებაში. ასეთი ადამიანი, როცა ტოვებს იზოლების წესით უკრაინას ყალბის საბაბით, საბაბში გახსენებთ, ეს იყო მიხეილ სააკაშვილის მომაკვდავ მდგომარეობაში ყოფნა. ეს ხო ოფიციალური საბაბი, რომელიც მაშინ უკრაინის ხელისუფლებამ დაასახელა. დღევანდელი გადმოსახედიდან ეს შეიძლება ითქვას, რომ ეს საბაბი იყო არა მხოლოდ ყალბი, არამედ არის ხმილის მოგრელიც, არის ის ასე ვთქვათ საბაბი, რომელზეც იყო მასში ყურადღება გამახვილებული. ასევე განცხადება გავრცელდა ზუსტად იმ დროს, როცა დაატოვებინეს უკრაინა ჩვენს ელჩს, იმის თაობაზე, რომ რუსეთი საქართველოს ხელისუფლების ხელით ვციტირებ კლავდა მიხეილ სააკაშვილს. ეს არის რაღაცა შეგნებული ნაბიჯი, რომელიც თითქოს მიზნად ისახავს ისტორიული მეგობრობის თვისშრდილის მიღანებას ორ ხალხ შორის, რაც არის აბსოლუტურად კატეგორიულად
მიუღებელი და მაღალ თანამდებობებს რაც შეეხება დღემდე უკრაინის ხელისუფლებაში მაღალ თანამდებობებს იკავებენ დამნაშავეები, კრიმინალები, ძებნილები. აქ გამოსაყოფია კიდევ ერთხელ ზურაბ ადეიშვილი და ასევე გიორგი ლორთქიფანიძე, რომელიც შეგახსენებთ, რომ გარდა ძალადობრივი დანაშაულებისა არის ეჭვმიტანილი მიხეილ სააკაშვილის საქართველოში ჩამოსვლის ხარდაჭერაში. ამაზე არსებობს კონკრეტული ჩვენებები, მოწმეების ჩვენებები და მე შეგახსენებთ, რომ მიხეილ სააკაშვილის საქართველოში უკანონო ჩამოსვლის შემდეგ გიორგი ლორთქიფანიძე დაწინაურდა კიდეც თანამდებობაზე და მან მიიღო კონტრდაზვერვის სამსახურის უფროსის მოადგილის თანამდებობა, რაც გარკვეულ კითხვას ნიშნავს არჩევნის რბილად, რომ თქვა, ეს ნაბიჯები არის ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარი და ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ საბოლოოდ უკრაინის ხელისუფლება მაინც გადახედავს იმ გადაწყვეტილებებს, რომლებიც მიიღო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, მათ შორის იმედი გვაქვს, რომ გადმოგვცემენ დამნაშავეებს, უმძიმეს დანაშაულებში მხედებულ პირებს. ეს არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ არავითარი პრობლემა არ შეექმნას იმ ისტორიულ მეგობრობას, რომელიც არის ჩამოყალიბებული ქვეყნებს შორის. გარდა ამისა, კიდევ ერთხელ იმას, რომ როგორც არ უნდა განვითარდეს პროცესები, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ პოლიტიკოსების გადაწყვეტილებები ვერ შეუქმნის საფრთხეს, ვერავითარ საფრთხეს იმ მეგობრობას, რომელსაც აქვს მყარი ისტორიული საფუძველი. საუბრობ მეგობრობაზე, ქვეყნებს შორის, ხალხებს შორის. ამას აქვს იმდენად მყარი ისტორიული საფუძველი, რომ ვერც ერთ პოლიტიკოსის გადაწყვეტილება ამას, რა თქმა უნდა, საფუძველს ვერ შეურყევს. თუმცა პოლიტიკოსების გადაწყვეტილებებიც არის თავისთავად ბუნებრივია, მნიშვნელოვანი. შემდეგი თემა, რასაც მინდა შევეხო, ეს არის ნარკოტიკების საკითხი, ნარკოპოლიტიკა, რაც არის საზოგადოებაში ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა, რასაც ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრებიც ხშირად საუბრობენ. მე მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა მინისტრ ბატონ ვახტანგ გომელაურის ემისათვის, რომ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ოპერაცია ჩატარდა გასული პერიოდის განმავლობაში, მოხდა რეალიზატორების იდენტიფიცირება, ქსელების იდენტიფიცირება, თუმცა კიდევ უფრო მეტი არის საჯარო გამდინარე ქთა, რომ კვლავაც სახეზეა ნარკოტიკების რეალიზაციის მოხმარების ფაქტები, არის გარკვეული სისტემური მოვლენებიც, რაც ამას უკავშირდება. არის ასეთი ტერმინი, მათ შორის სამკვიდრებული ლიბერალური ნარკოპოლიტიკა, რაც მე ვიტყოდი, რომ არის იმ იდეოლოგიის გაგრძელება, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ფსევდოლიბერალურ იდეოლოგიას. ანუ ეს არის ამ იდეოლოგიური ხაზის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რასაც ფიქრობთ, რომ უნდა დაუპირისპირდეთ. ეს არის ის იდეოლოგია, რომელიც შეიძლება იყოს მისახები ჩვენი საზოგადოებისთვის და რომელიც შეიძლება წარადგეს ჩვენს საზოგადოებას. მე შეგახსენებ, რომ ნარკოტიკები ანადგურებს არამხოლოდ ჯანმრთელობას, არამედ ანადგურებს ღირებულებებსაც. და ეს არის ამ მეგრე წოდებული ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რომ ახალგაზრდებში განადგურდეს ღირებულებები, რასაც ჩვენ აუცილებლად უნდა დაუპირისპირდეთ. ერთ პერიოდი ამ ადამიანებმა მიაღწიეს გარკვეულ წარმატებას ამ მიმართულებით, ამ ლიბერალური ნარკოპოლიტიკის იდეოლოგიის პროპაგანდის მიმართულებით, თუმცა ჩვენ ამას არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევეგუოთ. მე მგონია, რომ დაუშვებელია ნებისმიერი ლოიალური დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. რა თქმა უნდა, არ საუბრობ მომხარებლებზე, ჩვენ გვჭირდება პირიქით ზრუნვა მომხარებლებზე იმისათვის, რომ მათ უარი ვათქმევინოთ ნარკოტიკების მოხმარებას. ეს უნდა იყოს ჩვენი ნარკოპოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. თუმცა რაც შეეხება რეალიზაციას, რეალიზატორებს, აქ ჭირდება მაქსიმალური სიმკაცრე. ეს უნდა იყოს ჩვენი პოლიტიკა. ასევე ყურადღება არის მისაქცევი ფსიქოტროპულ აფთიაქებზე, ამას ცალკე უნდა გაესვას ხაზი, რასაც საზოგადოებას ხშირად საუბრობენ. და მე მინდა თქო ყველა შესაბამის სამინისტროს, განსაკუთრებით ძალოვან უწყებებს, რომ შეემუშავოთ ერთიანი განახლებული გეგმა იმისათვის, რომ კიდევ უფრო ეფექტიანი გახდეს ჩვენი ბრძოლა ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ. კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც მინდა შევეხო, ეს არის ხეტყის უკანონო ჭრის საკითხი. რამდენიმე ადამიანმა მომართა მე პირადად ამ საკითხებზე, იყო რაღაც კონკრეტული საუბრები იმასთან დაკავშირებით, რომ კონკრეტულ რეგიონებში ხეობებში იჭრებოდა ტყეები. მე არ მაქვს ფაქტები დამტკიცებულები, ვერ ვთქვი რაფერს ამაზე, რამდენად არის ეს ფაქტები ნამდვილი, თუმცა ყველა შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება მაქსიმალური ყურადღება იმისათვის, რომ მოხდეს ასეთი შეასრულო დანაშაულის პრევენცია. ბატონო ეთერ შემოგია დღეს არის მთავრობის ხდომას, არის ბავშვობაში და მასთან გვექნება მოგვიანებით, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია ამ საკითხზე. მე მინდა, რომ სამინისტრო მაქსიმალური ყურადღება დაუთმოს ამ საკითხს, ასევე ძალოვან მაუწყებლებმა, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ძალიან მძიმე დანაშაულია ზოგადად ხეტყის უკანონო ჭრა, განსაკუთრებით როცა საქმე ეხება დიდი ოდენობით ხეტყის უკანონო ჭრას.
არანაკლებ ძიმე დანაშაულია, სხვა ძიმე დანაშაულებს რო შევადაროთ, გამდინარე იქიდან, რომ ნადგურდება სტრატეგიული რესურსი ჩვენი მომოლითაობებისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის. აქედან გამომდინარე, ხშირდება აქაც მაქსიმალური ყურადღება და მაქსიმალური სიმკაცრე. მათ შორის მე ფიქრობ, რომ უნდა შევიმუშაოთ სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები, რომელთა საფუძველზეც გამკაცრდება სასჯელები დიდი ოდენობით ხეთქვის უკანონო ჯარასთან დაკავშირებით და ამ კანონპროექტზე დავიწყებ დაუყოვნებლივ მუშაობას. მე მინდა მადლობა გადავხედო განათლების მინისტრების ახალგაზრდობის მინისტრ გიორგი ამალახვარს პირველადი კონცეფციის მომზადებისთვის, რომელიც უკავშირდება სტუდენტების კურსდამთავრებულების ანაზღაურებად სტაჟირებას და მინდა მოგეხსენოთ, რომ მოახლოეს დღეებში დავიწყებთ უკვე ფართო კონსულტაციებს სტუდენტებთან, ახალგაზრდებთან იმისათვის, რომ ამ კონცეფციას მივცეთ საბოლოო სახე, იმისათვის, რომ სისტემა მიმოქმედოს მაქსიმალურად ეფექტიანად, როგორც მოგეხსენება, ჩვენი მიზანია, რომ შემოდგომიდან უკვე აღმოქმედოთ ეს სისტემა, რამდენიმე 1000 სტუდენტს მინიმუმ და მიეცეს რამდენიმე თვიანი სტაჟირების გავლის საშუალება, ანაზღაურებადი სტაჟირების გავლის საშუალება საჯარო სტრუქტურებში და ასევე კერძო სტრუქტურებში თანამშრომლობის საფუძველზე. ჩვენ გვინდა, რომ მაქსიმალურად გამართული იყოს ეს სისტემა, რა თქმა უნდა, პირველი წელი იქნება პილოტირების წელი. შევხედავთ, როგორ დაინერგება ეს სისტემა და შემდეგ ვიზრუნებთ, რა თქმა უნდა, სისტემის შემდგომ გაუმჯობესებაზე. თუმცა იმისათვის, რომ პირველივე წელს სისტემა იყოს მაქსიმალურად ეფექტიანი, მნიშვნელოვანია მაქსიმალური ჩართულობა ახალგაზრდების, სტუდენტების იმისათვის, რომ საბოლოო სახე ერთად მივცეთ ამ სისტემას. ეს არის ის საკითხები, რომლებზეც მინდა და ყურადღების გამახვილება. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ სამუშაო რეჟიმს. მადლობა ყურადღებისთვის. უსმენდით ირაკლი კობახიძეს.